დღევანდელი თემა გვაქვს ენა და იდენტობა და გადმოგცემთ შესაბამისად სიტყვას, იმიტომ რომ დამითმია თქვენთვის იდენტობაც და ენაც. ნახოთ თუ არ შევრცხვი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა მართლაც საინტერესოა და ასევე საინტერესო სტუმარი ყავს დღეს ზაქარია ფურცხვანიძე, ლინგვისტი, ფრანკფურტის გოეთეს უნივერსიტეტის შედარებითი და ემპირიული ენათმეცნიერების ინსტიტუტის მეცნიერ-თანამშრომელი. მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს სტუდიაში. ჩვენ სტუმარი ყავს ფრანკფურტის ჩართვით და ახლა უკვე ასე ტეტატეტ ვისაუბრებთ. დღევანდელი ჩვენი თემა არის ენა და იდენტობა და შეიძლება ამ თემას გავცდეთ კიდეც. მაგრამ ჯერ პატარა პროპედევტიკული ნაციის ის მინდა ჩაურთო დღევანდელ ჩვენს საუბარს. აი ჩვენ ყველას გვაქვს რაღაც გარკვეული წარმოდგენები ენის შესახებ. ხო, შეიძლება ზემენ ლაპარაკობდეს რაღაცა ენაზე. მეც ენა არ ვიცოდე. არა თქვა რომ ეს ლაპარაკობს იტალიურად, ან ეს ლაპარაკობს ჩინურად, ან ეს ლაპარაკობს ფრანგულად. არა, ენა არ ვიცოდე. ეს მას ნიშნავს, რომ ემაზე მხოლოდ წარმოდგენა მაქვს ამ ენაზე. ეს წარმოდგენა, რასაც სხვაშიც პარმენდე უძახ და ესეთ მოჩვენებით, ესა დოქსა. მოჩვენებითი წარმოდგენა. ასე პლატონიც ამრეს თყურებდა ამ დოქსას, მაგრამ ჩვენ გვაქვს, ჩვენ ყოს ენის ეპისტემოლოგიას. ადამიან რომელმაც ენა იცის, ენები იცის, ანუ ის არის ენათმეცნიერი. და ჩვენ ახლა არ უნდა დავიბნეთ არც მე და არც ნიკა. და არ უნდა მოვაჩვენოთ მას, რომ ჩვენ მხოლოდ მხოლოდ წარმოდგენები გვაქვს ენაზე. ჩვენ უნდა ამოიდროს დაუდასრულოთ, რომ ჩვენც ვიცით რაღაცა ენის შესახებ. რა. ამიტომ პირველივე კითხვა იქნება ესეთი აკადემიური და ესეთი. აი ჰუმორდის ენის ენერგეტიკული თეორია. მოგეხსენებათ. კი. მეც მომეხსენება, იმიტომ რომ კულტუროლოგებისთვის ეს ნაცნობი, ფილოსოფოსებისთვისაც ნაცნობი, ასე ვთქვათ, თემა და საქართველოსშიც მუშავდებოდა ეს პრობლემა, პროფესორი გურამ რამიშვილი იყო ამის ცნობილი სპეციალისტი და მისი ჰუმორდის, საერთოდ ჰუმორზე ქონდა დაცული საქართველოს დისერტაცია გერმანიაში და ამხრივაც თქვენი, ასე ვთქვათ, კოლეგა იყო. აი რო გადმოვიტანოთ ეს თეორია ჩვენს რეალობაში. აი როდის იქცევა ენა ეროვნული ენერგიის წყაროდ. კი, ძალიან კომპლექსური კითხვაა და კარგი შესავალი იყო, იმიტომ რომ რაღაცების თქმა აღარ მიწევს. მართლა, აი 200 თითქმის 200 წლის წინ დაწერილია ეს ჰუმბოლდისეული ერგონის და ენერგიის დიქოტომია, არის არ დაუკარგავს ამ 200 წლის დროს ახალ განმავლობაში აქტუალობა, იმიტომ რომ თეორიული განშტოებები ენათმეცნიერებაში ორიენტირდებიან მართლაც და აი ამ ერგონის და ენერგიის გაგებაზე. თვითონ ჰუმბოლდტი კი ამბობდა, რომ ეს არ არის სტატიკური მოვლენა, ეს არის მუდმივი ქმედება, კვლავ აღმოჩენა და რეალურად აი ის ინსტიტუცია, რომელსაც მე წარმოვადგენ, დღემდე ხელმძღვანელობს ჰუმბოლდისეული პროგრამით, მოდი ესე დავარქვა, ჩვენ ვეძახით ჰუმბოლდტის კოსმოს, ამას. და კითხვას რა შეეხება, რეალურად ენა არის უფრო მეტი, ვიდრე მხოლოდ საკომუნიკაციო ინსტრუმენტი, ის არის ჩვენი, ასე ვთქვათ, დიდი პორტალი, რომელიც გვიღებს კარებს ყველაფერ იმის მიღმა, რასაც ადამიანური და ჰუმანური ქცევა და კვალი შეიძლება დავარქვათ. აი შესავალში ბრძანეთ, რომ შეიძლება ენა არ მესმოდეს, მაგრამ ვიცი რომ ენა არისო. ესე თამაში ქონდა ჩომსკის თავის სტუდენტებთან, რომ თუ კი ოდესმე მარსიდან მოვლენ ჩვენ გვესტუმრებიან და მათ კომუნიკაციურ სისტემაში ჩვენ აღმოვაჩენთ რაღაც მსგავს სტრუქტურებს, როგორც არის სუბიექტი, ობიექტი, სინტაქსი, ზმნა, რაღაც ამგვარს, გვეცოდინება, რომ ისინი არ გამოიყურებიან ჩვენნაირად, მაგრამ მათი აზროვნების და ურთიერთობის სტრუქტურა ძალიან წააგავს ჩვენგანს. ამიტომ აი ეს დიფერენცია არტიფიჩი, რაც გენუს პროქსიმუსის ადამიანის მიღმა დგას, არის მართლა ენა. ჩვენ შეგვიძლია ყველაფერის უკან, რაც დაახლოებით ისე კომუნიცირებს როგორც ადამიანი, ამოვიცნოთ, ჩვენ კომუნიცირებთ, ამოვიცნოთ პირველ რიგში ადამიანი. ხათ მოგხსენებათ დიდი დისკუსია ფუტკრების მეტყვი იმაზე, კომუნიკაციაზე, დესტინების კომუნიკაციაზე.
ეს სპეკულაციურია, მანამ სანამ ჩვენ არ გვეყოლება ფუტკარი ან დელფინი, ხა ხუმრობ, რომელიც ამენების შესახებ არ მოგვითხრობს. ამიტომ რეალურად მანიფესტირება ყველაფრის, რასაც ადამიანი აკეთებს, კულტურული ქცევა, სოციალური ქცევა, ყველაფერი რაც მას როგორც ადამიანს კვალს ატოვებინებს, გამოიხატება რეალურად ენაში. ვიტგენშტაინს გავიხსენებთ, ჩემი აზროვნების, ჩემი სამყაროს აზრები არის ჩემი ენის აზრები. ანუ იმ საზღვრის იქედან აქეთ ჩვენ ვერ ვიყურებით და დილემა, რასაც და სხვა შორის ის დისერტაცია, რაც ვქვებ ძალიან თუბოლდიდან ძალიან მერე ფრეგეს და მისი შთამომავლების შემდეგ დისკუსიის საგანი იყო. პრობლემა ენათმეცნიერების ყოველთვის არის ის, რომ ჩვენი კვლევის საგანი და კვლევის ინსტრუმენტი ერთი და იგივეა. განსხვავებით ყველა დანარჩენისაგან, ანუ ჩვენ ვერ მოვიმარჯვებთ დისტანციას იმისთვის, რომ ეს საგანი გამოვიკვლიოთ, ამიტომ ვიყენებთ საგანსვე, კვლევის საგანსვე, ამ საგნის აკვლევად. ეს არის დილემა, პრობლემა. მთელი ამის შედეგებით, რომელიც შემდეგ მოყვება. აი ხა თქვენ საინტერესო თემას მიეკუთვნებით. ენათმეცნიერება არის ის მეცნიერება, რომლის, ასე ვთქვათ, რეფერენტი არის თავად მისი ინსტრუმენტი. ეხლა ასეთი ენის ხასიათი. ესე ცომბოლისეული ცნება. აი ქართული ენის ხასიათი, რაში მდებარეობს და აი მეტაენობრივი ცნობიერების რა ერთეულებს შეიძლება გულისხმობდეს. კი, ჰუმბოლდ სხვათა შორის, როცა აი ეს მთელი ეს ცნებები მოყვანილი არ აქვს რაღაც თეორიულ ნაშრომში. იგი მოიხსენებათ, ის პერიოდი იყო მაშინ დიდი აღმოჩენების პერიოდი, მოგზაურობების პერიოდი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჰუმბოლდტის და მისი მთელი კომპანიის, ასე ვთქვათ, მოაზროვნეების ნაწერები რეალურად საზრდოობდა იმ ახალი სამყაროს აღმოჩენით. მაშინდელი ლინგვისტური ტერმინოლოგია ძალიან გავს დარვინის ტერმინოლოგიას, აი დედა ენა, ძმა ენა, ფაქტურად ბიოლოგიიდან გადატანილი ტრანსფერებული ცნებები იყო. და მაშინაც ჰუმბოლდტი ენის ხასიათში იყო, რატომღაც კი არა სწორედ ამის გამო, როცა ეგრეთ წოდებული ის უწოდებს მარტივ ხალხებს, მე მოგცემათ ნაციონალ სოციალიზმის ეპოქაში ამას სხვა ჩრდილი მიაყენებს, მაგრამ ის ამას ნამდვილად არ გულისხმობს, ყოფს კომპლექსურ და მარტივ ხალხებს და ენებსაც კომპლექსურს და მარტივს, ხო? და იქ იყო დისკუსია იმაზე, რომ ებრაული არის ლინგვა ფრანკა, რომელიც აი პირველი ლინგვა ფრანკა და ეს მონოლინგვიზმის თეორია. რატომ ამბობ ამას? ყველა ეს უკავშირდებოდა რაღაც კონკრეტულ აღმოჩენას, ვიღაც კონკრეტული კულტურის სადღაც აღმოჩენას, დაფიქსირებას, აღწერას და განათლებული ევროპისათვის მის მიწოდებას. და აი მაგათა სანსკრიტის აღმოჩენა, ლონდონური გაზეთები მე-18 საუკუნის ბოლოს რო წაიკითხოთ, ლინგვისტური თემები არის წამყვანი თემები, იმიტომ რომ უილიამ ჯონსი, რომელიც იყო მოსამართლე და ვესტ ისტ ინდია კომპანიის მიერ იყო გაგზავნილი იქ, რომ აღეწერა ეს მარტივი ხალხები, რომელსაც commonwealth-ი მაშინაც იპყრობდა და ასე ვთქვათ თავისი ფარველობის ქვეშ ყავდა ნაწილობრივ, და უნდა აღეწერა და ისინი მიხვდნენ, რომ თუ კი ენის ხასიათს გაიგებდნენ ასევე ყველა დანარჩენ კულტურულ რიტუალებს, რაღაც მოქმედებებს, ქცევებს, რაც გაუადვილებდათ ყველაფერ ამასთან ურთიერთობას. და რომ დაუბრუნდი ამ კითხვას, ქართული ენის ხასიათი, ძაით, ანუ ესეთი აღებული უნივერსალური ხასიათი არის ძალიან წარმოსადგენია, თუ კი ეს ენა არ არის, ასე ვთქვათ, მკვდარი ფიზიკურად, დაუშვათ, როგორც ლათინური ან აკადურია, იქ შეგვიძლია ჩვენ რაღაც ხასიათს, რომელიც დაანება არსებობას თავი, მაგრამ ცოცხალი ენის ხასიათი არის სწორედ აქტუალური კულტურული, ასე ვთქვათ, შინაარსი, რომელსაც ამ ენის მომხმარებელი მასში დებს. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ ყოველი ენა არ არის ინფორმაციის გაცვლის საშუალება, არის რეალურად განზრახვების, აი კულტურულად დეტერმინირებული განზრახვების ინდიცირების საშუალება. ხა წარმოიდგინეთ, მე ვთქვა, რომ აი ძალიან ცივა და თქვენ და მე ეს მივიღო როგორც ბრძანება, ანა თხოვნა დახურე ფანჯარა. თუმცა ენა ამას არ ის წინადება, ამას არ გულისხმობს. ჩვენს კულტურაში ეს ასე აღიქმებოდა, შეიძლება სხვა კულტურაში როგორ ცივა შეიძლება მინდოდეს მოიხურეთ რამე. სიტუაციური. მე ჩაგეკითხებ თუ სწორედ თუ გავიგე, ანუ ენა ხასიათი იცვლება დროსთან ერთად, დროს შემოა ხასიათში თვისობრივი ცვლილებები. ეს ხასიათი თვითონ ცნება, ეხა ჰუმბოლტიდან წამოვიღეთ, მაგრამ რასაც დღესდღეობით ამის უკან ჩვენ გულისხმობთ, არის კულტურული დეტერმინაცია ყოველენის და ეს არის გარკვეული ნარატივიც. ანუ ჩვენ ამის ენით ჩვენ ხომ ყვებით. აი ეს მინდოდა, რომ ესე იგი ხასიათის ცნება, რასაც ჰუმბოლტი ლაპარაკობს, დღეს შეიცვალა. ხო, რეალურად ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის კულტურული
манифести, კულტუროლოგიური манифести, რომელიც ფორმები არის მაგალითად ნარაცია, ხო, აი მოყოლა და ამის უკანიმალება ყველა დიდი, რასაც ჩვენ ტრადიციულად ფიქრობდით, რომ იდენტობა, კულტურული იდენტობა კოდირდება გარკვეულწილად, სწორედ აი ამ ნარაციაში, ენის სახით განმოცემულ ნარაციაში. ხა, წარმოიდგინეთ, რომ ქართველი თავის კულტურულ იდენტობაზე ვერ მოყვება სიტყვაზე ფრანგულად. არა ავთენტური კი არა, ხო, არა ადეკვატური იქნება. თუმცა ხო ძენა წარმომიდგენია. და აქედან გამომდინარე, ეს ენობრივი იდენტობის უკან დიდ წილად თანხვდება სწორედ ეს კულტურული იდენტობა. და აქ იკვრება ეს წრე, ენის ხასიათის წრე, რომელიც იმ მომენტში, იმ მომხმარებლის თანამეგობრობის მიერ არის განსაზღვრული რაღაც კულტურული ენტიტეტებით და კულტურული ელემენტებით. ახლა გისმენთ და ჩვენ რატომ წამომეწია ბერნარჩო სპიგმალიონი. რაღაცა ჩვენ საუბარ დაემსგავსა იმის პროფესორ ჰიგინსის, ფონეტიკის პროფესორ ჰიგინსის და პროფესორ პიკერინგის იმას ეს იმან გამარის სანსკრიტის ინდოეთიდან ჩამოდის გახსოვთ ხო პიკერინგი და ყვება ამ თავის იმებს თავგადასავლებსა და ეს სანსკრიტის პროფესორია. ელიზა დულიტლს თავის მიმზიდველობით გვაგონებს მხოლოდ ამხოლოდ და სილამაზით ეს კომპლიმენტი არა ფაქტია ნიგა თორე ხო თორე თავის გონიერებით ის ელიზა დულიტლი ვერაფერ მივიდოდა ნიგასთან ეს ისე ჩაუფინოთ ახლა აი როგორ ჩამოყალიბა ძალიან ისეთ მარტივი კითხვა, მაგრამ ალბათ ძალიან დიდი რამაც შეიძლება რომ კონფერენციები ჩატარდეს. როგორ ჩამოყალიბა ქართული იდენტობა ენა? აი როგორია მისი გენეზისი, როგორი იყო მისი ასე ვთქვათ აი ამ ის იდენტობის ჩამოყალიბების, მოდი ასე ვთქვათ ნარატივი. ეს უკავშირდება რა თქმა უნდა ისტორიულად ჩვენი როგორც ქართული და საქართველოს საზოგადოებების ისტორიულ განვითარებას და ენა თამაშობდა აქ რა თქმა უნდა დიდი გამაერთიანებლის როლს მოგხსენებათ ის მრავალფეროვნება რაშიც ქართულს უწევს კავკასიაში არსებობა იმ თავითვე არის განსაკუთრებული ეს ენობრივი მრავალფეროვნება ენობრივი მრავალფეროვნება კავკასია არ არის ერთადერთი დედამიწაზე არის უფრო მრავალფეროვანი ქვეყნებიც, მაგრამ ინდექსის გამოანგარიშება ხდება მოლაპარაკის რაოდენობა, ანუ ენების რაოდენობა გაყოფილი მოლაპარაკის რაოდენობაზე. და აქ მიუხედავად იმისა, შეიძლება 10 მილიონი მოლაპარაკე ხავდეს კავკასიას ყველა ენას, მაგრამ 50 ენა იძლევა საკმაოდ სოლიდურ მსუყე ინდექსს, რომელიც შეიძლება პოლინეზიაში ან ჩრდილოეთ ავსტრალიაში შეგხვდეს. აი ამ გარემოში, როცა ერთი ენა ხდება პრიმუს ინტა პარის და იღებს თავის თავზე ამ ფუნქციას, რომ მოსემა სტრაბონი რომ კავკასიაში მოგზაურობ ენების მთა გვიწოდა ხო და წუწუნებს იმაზე რომ აქ ვაჭრობას ვერი ვაჭრებ იმიტომ რომ 30 თარჯიმანი გჭირდება რომ რამე ხო და ქართული იდენტობაც რეალურად ასე ვთქვათ მისი მთავარი აკვანი მოდი უწოდოთ ან და ენქორ ქართულად როგორ არის ანუ ღუზა ჩაუშვა ჩვენმა იდენტობამ აი ქართულ ქართულში. აი ეს რა მეტაფორაა? ხო, აი ამ ხო, ესე ისეთ კალკი არის ხა რაც თქვი უცხოური, მაგრამ მაინც მომწონს ეს რომ აი იდენტობის ღუზა არის ყოველთვის სადღაც ჩაშვებული ენობრივ გარემოში და ქართულთან მიმართებაში ეს ქართული იყო. ეს რა თქმა უნდა უკავშირდებოდა ბევრ ისტორიულ და საზოგადოებრივ ძვრებს, ვთქვათ იგივე მაგალითად, რომ წიგნის რელიგია, რომელიც ქართულის ქართულად ქართულად შეიქმნა და მე ვიხსენებ აქ ვინფრიდ ბოედერს, რომელსაც უკვირს რატომ არ მოხდა ამ რელიგიური შინაარსის გავრცელება კავკასიაში ისევე როგორც მაგალითად ევროპაში, სადაც ლათინურმა შეავსო ეს სივრცე მთლიანად, ხო? მიუხედავად ენობრივი და ერთი კარგი რაღაცა თქვა მაშინ, რომ ქართული მოინათლაო. ანუ ის გახდა მონათლული ენა იმისათვის, რომ ეს საკრალური შინაარსი გადმოცემულიყო აი ამ ენაზე. ეს იყო რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისთვის, რომ მე პირადი აზრი ვერ ვიტყვი, მაგრამ ვეთანხმები იმ აზრს, რომ ენა არ არის ერთადერთი გამსაზღვრელი. გამსაზღვრელი არის ასევე ბედისწერა.
არის ერთი ძალიან ცუდი რეპუტაციის მქონე გერმანული ცნება შიქსალს გემაინშაფტ. ანუ შიქსალ არის ბედის წერა და გემაინშაფტ თანამეგობრობა. რატო აქვს რეპუტაცია დაკარგული? თავის დროზე ნაციონალ-სოციალისტებმა მოარგეს გერმანულენმა სამყაროსთან. ხო, და აი ქართული მაგალითად იდენტობა არის გარკვეულწილად ყველასი, ვინც აი ქართული ბედის წერის, ისტორიული ბედის წერის ქვეშ მოიაზრება. გულისხმობ ფერეიდნელ ქართველებს, გულისხმობ ტაოელ ქართველებს, რომელთან შეიძლება ენა იმ ხარისხში აღარ იყოს წარმოდგენილი, მაგრამ მათი კულტურული მახსოვრობა შენახულია მაინც ენისადმი დამოკიდებულები და ჩვენ ამას ვეძახით მოგონების ენას. ანუ ქართული აღარ არის ყოველდღიური ენა, არის მოგონების ენა და ეს მოგონების ენა არის იდენტობის მდგენელი და არა ყოველდღიური მეტყველება რომელიმე ენაზე. მოგონების და არა გამოგონების. არა, მოგონების ენა. მოგონების, არა ინვენციის, არა მოგონების. მოგონების ენა, აი იგონებ შენ, რას იგონებ შენ? მოგონება ეხლა ჩემზე უკეთესად მოგესალმებით, არის ეს სუმთლიანად დაკარგული ენა. აი ერთ ანუ დამოკიდებულება ენის მიმართ ხომ აინც ნარჩუნდა? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათიციან რომ იმათი წინაპრები საუბრობდნენ რაღაც ენაზე, რომელშიც იყო გარკვეული გამონათქმები, იგივე ფონეტიკური სპეციფიკა, რაც საკმარისია იმისთვის, რომ იდენტიფიცირების აქტი შედგეს. ამას ვამბობ, რომ იდენტობა არის ყოველთვის ნარაციული აქტი, ეს უნდა მუდმივად ახლდებოდეს. და ახლა ვერ ვიტყვით, რომ დღევანდელი ქართული იდენტობა არის მაგალითად თაობის, წინათაობის მსგავსი ქართული იდენტობა. ეს ახლდება სხვადასხვა დისკურსებში, საზოგადოებრივ დისკურსებში, მით უმეტეს მედიალური ჩართვით დღესდღეობით, მაგრამ ეს არის მთავარი, რომ ამ იდენტობაზე მუდმივად უნდა მოყვნენ. ანუ ვიღაც უნდა მოყვეს. ეს იქნება დაუშვათ გადაგება ეკლესიაში თუ ეს იქნება სუფრის ისა რა ქვია, რომელიც რა თქმა უნდა არის დიდი სცენა თაობების შეხვედრის და არ არის გადასაგდები და რევიდირებადი ჩემი აზრით. ანუ ყველა სცენა სადაც იდენტობის ნარაცია ხდება, არის ძალიან ღირებული და შესანარჩუნებელი. აი ხა თქვენ დისკურსია ხსენეთ და ნუ ეს ცნობილი დიქოტომია სოციოლოგიური ლანგპაროლ ენათმეცნიერება. შემდეგ ამას რაღაცა ძალიან დიდი პერიოდი იყო ენათმეცნიერებამდე ალბათ და მე ვგონი ბიუსენსმა ჩაუნაცვლა დისკურსი. აი ენიდან დისკურსამდე, აი როგორ შეიძლება ქართული ენის იდენტიფიკაციის, კულტურული იდენტიფიკაციის ან ეთნოფსიქოლოგიის და შემდეგ ქართული ენის ქართველურად მოქცევის ესე ვთქვათ პროცესი როგორ შეიძლება აი ამ დისკურსის ველში და ჩვენ უფრო ხელმძღვანელობთ ფუკეს დისკურსის და მე მისი სოციოლოგიური განხრა არის ლინგვისტიკაში გადმოტანილი და აი ხა სიტყვა მაგალითად რო თქვა რომ რაღაც გარემოში თქვა ბაყაყი წყალში ყიყინებს უბრალოდ ხო მე რაღაც დისკურსს ვირწყებ რომელსაც არანაირი შინაარსი იმ მომენტში არ აქვს ჩვენ ვერ ხედავთ ვერც ბაყაყს ვერც ვერაფერს მაგრამ ეს არის გარკვეული ასე ვთქვათ ტრიგერს რო ეძახიან ქართული სიტყვის ვერ გავიგე ბოლომდე აი აღძრავს რაღაც დისკურს, რომელიც ყველაზე ახლოს უკავშირდება ქართულ მშობლიურ ენოვან მეტყველს, ხო? ჩვენ ამას აი ეს არის გარკვეული ენობრივი აქტი, რომელსაც ჩვენ ვეძახით იდენტივას. ანუ თუ შეიძლება ძალიან შორს არ შემოვლი, ძველი აღთქმის მიხედვით არსებობს ერთი ისტორია, როცა აი შიბოლეთის ისტორია, როცა იორდანეზე მდგარ ჯარისკაცები გალილეიდან გადმოსულ ტოლვილებს ეუბნებოდნენ ეკითხებოდნენ რა ეთნიკური წარმომავლობის არიან. სულ ეტყოდნენ რომ გალილეები ვართო. მაშინ თქვით სიტყვა შიბოლეტიო. შიბოლეტი როგორც ბააი წყალში ყიყინებ არის პურის თავთავია ებრაულად. მეტი არაფერი. თუ კი იყვნენ შიბოლეტს გააგზელებდნენ გზას და თუ კი იყვნენ სიბოლეტს მაშინ კლავდნენ ძველი ბიბლიის მიხედვით. ეხლა ბოლო პერიოდში ვიდეო გაჩნდა ესეთი, სადაც ერთი საველე მეტაური უკრაინაში აძლევს დირექტივას, ანუ რაღაც გაიდლაინს აძლევს ჯარისკაცებს, რომ დივერსანტები თუ ნახოთო და შეჭვი შეიტანოთო, თხოვეთ წარმოთქონ სიტყვა მელიანიცია უკრაინულად. მე ვერ წარმოვთქვი ახლა, სწორედ ორი იას გამო. როგორ ჩანს, აღმოსავლეთ სლავურში რთული ამის წარმოთქვა და გამოავლენთო და ჩემთვის ეს ორი ძველი ბიბლიური და აქტიური ისე შეერთა ერთმანეთში. აი რატო ვამბობ ამას დისკურსთან დაკავშირებით? აი ლინგვისტურად, ენათმეცნიერებად, მე არ ვარ სოციოლოგი და მით არ გავშლი ამას იმ მიმართულებით.
ჩვენთვის აი ამ ამგვარი დისკურსების აღმძრელები არის ყველაზე საინტერესო საკვლევი მასალა, ასე ვთქვათ. არა ეს პირდაპირ იდენტობა, ვთქვა, მე ვარ ქართველი, შენ ხარ ეს, არამედ აი რაღაც ამგვარი, აი კითხვასაც უბრუნდები, შეიძლება ენა დაკარგულია, მაგრამ უბრალოდ აი ფარინგალორი ყს წარმოთქვა საკმარისი იყოს, რომ აი ჩემ წინაპრებს ამას იყენებდნენ. თუმცა მე დღეს ვერც ერთ სიტყვაში ვერ გამოვიყენო. აი ამგვარი აღმძრელებით იშლება დისკურსი და ისაზღვრება ვინ არის ამ დისკურსის მონაწილე და ვინ არა. ვინ არის ამ იდენტობის მატარებელი და ვინ არა. და ერთ ბოლო მაგალითს მოვიტან თუ შეიძლება. თქვენ ატყობთ რომ ეს თეორიულიდან ეხა შენიშვნა მივიღე რომ სასკრიტის ისა ძალიან თეორიული დისკუსია აი. არა, შენიშვნა. ნუ პრო ემპირიული. ემპირიული მაგალითი მოვიტან. აი ერთი გერმანული პროექტი იყო, სადაც ეს დღემდე გრძელდება და მონაწილეობდი ამ ენაზე და იდენტობაზე და იქ ჩეჩენილ ტოლვილების ინტერვიუებს ვკითხულობდი. და ერთ-ერთ ინტერვიუში მითითებული იყო გაყოფა ჩეჩნურიანის მატარებელსა და ჩეჩნურად მოლაპარაკეს შორის. პრინციპი ხო ლოგიკურია. მატარებელი არის მშობლიურენოვანი და მოლაპარაკე არის ყველა, აი მეც თქვენს თუ კი ვისწავლით ჩეჩნურს. მე მივხვდით რომ ის ადამიანები ვისაც ლაპარაკობდნენ, ეს იყო მთლიანად აღრეული. რეალურად ისინი ეთნიკურად ჩეჩენს უწოდებდნენ ჩეჩენა გავარიაში და არა იეზეჩნი. რუსული ინტერვიუები იყო. რო ჩავეძიეთ დეტალებში, რა აღმოჩნდა? თანა იდენტობისათვის ენა გადავიდა მეორე ადგილზე და პირველ ადგილზე ამოვიდა საერთო მტერი. ხო? ანუ ისინი ვისაც თვლიდნენ რომ მაგალითად იყვნენ აქტუალური მთავრობის ხარდამჭერები ენობრივ უნარს ართმევდნენ. ენო მართალია ვირტუალურად, არა რეალურად, ხო? და გარიცხავდნენ აი ამ იდენტობის თანამეგობრობიდან. აი ამ ცნებების დონეზეც კი. და ამგვარი როგორც აღმოჩნდა მე კოლეგებმა ამეხსენეს რომ ძველი იუგოსლავიის ომების დროს ამგვარი რაღაცა საკმაოდ ის იყო რომ არა ის იყო განსაზღვრული ვისთან ერთად საერთო ენა მაქვს იდენტობისთვის, არამედ ვისთან ერთად ყავს საერთო მტერი. აი ძალიან საინტერესო საკითხი წარმოჭერა ჩეჩნეთი და ჩეჩენა გავარიაში რო ახსენეთ უყართ რუსულ ნარატივში ესეთი ტერმინების მოწოდება და ჩვენ გვახსოვს აფხაზეთშიც მსგავსი ისტორია. როდის ხდება და როგორი ინსტრუმენტია პოლიტიკაში ენა? აი ესეთი კონფლიქტების დროს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაფარვა არის. სხვა შორის ენის და დიალექტის დისკუსიის დროს ამბობენ რომ დიალექტი ენა არის დიალექტი რომელსაც აქვს საკუთარი ჯარი ფულის ისა და ავიახაზები მაგრამ ეს ხუმრობადი თქვა და დღეს ვიღაცებს მართლა სერიოზულად იღებენ რა თქმა უნდა ენობრივი ინსტრუმენტები და ენობრივი საშუალებები ყოველთვის არსებობს როგორც განისაზღვროს და გადაფარვა პოლიტიკასთან მე მოვიტანდი ისევ იმ სიტყვას როცა ეროვნული იდენტობის ჩამოყალიბება ხდება ეს არ გამორიცხავს ენობრივ ბრავაფერონებას ის რაც არ არის მრავალფეროვანი, ეს არის ბედის წერა. და ის ყველა, ვისაც თქვენ აიგივე აფხაზებთან დაკავშირებთ, ოსებთან, იგივე რა ვიცი, ბაცბებთან, თათებთან, დიდებთან და პატარებთან, ვინც საქართველოს წიაღში ცხოვრობს, ყველასთან ჩვენ გვაქვს საერთო ბედის წერა. ეს ბედის წერა დომინანტურად არის გამოხატული ქართულად. და ამიტომ ქართული ენის ცოდნა და მისი მოხმარება არა ვალდებულებად ელემენტარული აი ამ წყაროსთან ამ ეპისტემესთან იდენტობის ერთადერთი მიერთების საშუალებაა. მაგრამ ეს არ არის ცალმხრივი ქუჩა, ორმხრივიანი, ანუ რა თქმა უნდა მეგრული, სვანურის, აფხაზურის, ოსურის, აი ამ ენების შესაძლებლობის და მიხედვით სწავლა არის რა თქმა უნდა დიდი კულტურული სიმდიდრე და ამ სიმდიდრის ასე ვთქვათ გაშავთეთრება არის ყველაზე დიდი აი მაგალე ხა მე ვატყობ რომ პოლიტიკურ სტეიტმენტს ვაკეთებ როგორც ენათმეცნიერი მაგრამ მაინც როგორც მოქალაქე რა თქმა უნდა მაქვს ამის უფლება ამის ასე ვთქვათ ნიველირება ამ ენობრივი მრავალფეროვნების არის რა თქმა უნდა პოლიტიკურად ყველაზე წინ დაუხედავი ნაბიჯი მე ვიტყოდი და ენობრივი მრავალფეროვნება ერთი ეროვნული იდენტობის ფარგლებში არის რა თქმა უნდა დიდი სიმდიდრე 21 საუკუნეში და მისი რაღაცა რაღაც დეკრეტებით დაუშვათ რაღაც სიმარტივეზე დაყვანა არის წინ დაუხედაობა ყველაზე ცოტა. კი, ძალიან მნიშვნელოვან რამ თემას შევეხეთ და ეხ გამახსენდა ეს ქართული პოეტი რაულ ჩილაჩევა შესანიშნავი ქართული პოეტი ამბობდა რომ მას ქართულ ენაში აქცენტი და ამბობს რომ ყველა ადამიანს უნდა ქონდეს აქცენტი, იმიტომ რომ ეს მისი იდენტობის მაჩვენებელია და თუმცა თქვენზე კარგად ვიცი მე ქართული, იმიტომ რომ სკოლაში ვისწავლე ქართულ. მანამდე მეგრული ვიცოდნენ, სახში მეგრულით საუბრობდნენ და ეს ყოველთვის აი მახსენდება ხოლმე ესეთი რატომ ხდება რომ რომელიღაცა დიალექტი
სუბიექტი უფრო ლოიალურია ამ იდენტობის მერე. ეს სუბთა პოლიტიკაა თუ მაინც ენის დისკურსია? და რომელიღაცა დიალექტი უფრო უარყოფს საერთოდ? აი, კარგი, საოცარი ღრმა ლინგვისტური საკითხი დასვით. ახლა ეს არის პერცეფცია, აღქმა. თვით აღქმა, ჩვენ ყო როგორც გარედან მივდივართ და რაღაცას აღწერთ, სხვათა აღქმით აღწერთ და ნაკლებად ვინტერესდებით თვითონ მოლაპარაკის აღქმას. აი, თვით აღქმა როგორია. ეხლა მახსენდება ერთი 150 წლის წინ ერთი გერმანელი დიალექტოლოგი, რომელიც ცდილობდა გერმანულ დიალექტების აღწერას და ეძებდა როგორ მოლაპარაკეს. უნდა იყოს ერთ სოფელში ჩაკეტილიო, მაქსიმალურად გაუნათლებელიო. ცოტა უნდა იცნობ, ძალიან, ანუ ტვინ შეზღუდული უნდა იყოს რეალურად, რომ ადეკვატურად აღწერო ეს დიალექტი. ძალიან საინტერესო ის ქონდა. დღესდღეობით ეს აფხო. თეზაურუსი არ უნდა ქონდეს. რეალურად ბიოგრაფიის გარშემო. რეფლექსიის გამოცდილება არ უნდა. და აი დღესდღეობით, აი ფაქტიურად მეცნიერებაში შეიცვალა 180 გრადუსი და თვითონ მოლაპარაკე გადმოდის უკვე ცენტრში და მისი დამოკიდებულება ენისადმი. და მოდით ახლა აი უკრაინის მაგალითს ავიღებ ისე. არავის საიდუმლო არ არის, რომ მოსახლეობის უმრავლესობა რეალურად L1 პირველი ენა ქონდა რუსული. მაგრამ ახლა ხედავთ უკვე, რომ ახალი ცნებების გენერირების დროს უფრო მიმართული არიან პოლონურისკენ. და ეს რატო? ეს არის თვითახმა და თქვენს კითხვაზე პასუხი რო გავცე, ეს თვითახმა მერე ხელს უწყობს, ან ხელს უშლის გარკვეული ნასესხობების გადმოღებას მაგალითად, ხო? ეს ასე ვთქვათ, სენტიმენტები დავარქვათ ამას. რატო გადმოვიღო ეს? მაქვს მართალია სიტყვაზე რუსული ცნება, მაგრამ ეხლა მერჩეულია ჩავანაცვლო პოლონური და გავამყარო. ანუ ეს პრესტიჟულობას ვერ დავარქმევდი ამას ეხლა, უფრო სენტიმენტებს დავარქმევდი, რომელიც გაცილებით უფრო ძიმე არის ვიდრე რაღაც პრესტიჟულობა. ამიტომ ეს თვითახმა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს თვით როგორ ვხედავ მე ამას და დღესდღეობით ენათმეცნიერის შრომა, აი საველე შრომა, აღწერა ასეთი რაღაცების უფრო გახდა აი field work, community work. ანუ აი შენ რო ის მე მყავს ერთი კოლეგა, რომელიც თქვენი სტუმარი იქნება დღეს და ის ამბობს ყოველთვის, რომ მიაქცია ყურადღება შენი დასმული კითხვა, რას აღძრავს გარდა იმისა, რომ პასუხი გაგეცემა. იქ მთელი კულტურული მახსოვრობა, რო იტყვენ, აი იფრქვევა და უცებ ჩვენ გვყავდა ენობრივი ასისტენტი და გვყავს ენობრივი აქტივისტი. აი ეგეთ ესეთი ეფექტი დგება, რომელიც როგორც მეცნიერმა უნდა იცოდე ამის შესახებ და ეხა დიდი მართვა ამ პროცესს ვერ შეძლებს დაუშვათ, იმიტომ რომ ასაც ცოდნა და კომპეტენცია ჭირდება. მაგრამ აი თქვენს კითხვას რო დაუბრუნდე, აი თვითონ აღქმა მოლაპარაკის არის ცენტრალური გადამწყვეტი, როგორ განვითარდება მართლაც და მერე ენა. ძელვადია პერსპექტივაში, მე ხარ რამოდენიმე თაობას გულისხმობ. ამიტომ ის დამოკიდებულება რუსეთის მიმართ შეიძლება რაც ახლა უკრაინაში ყალიბდება, უკრაინულ ენას აი თაობების მანძილზე განუსაზღვრავს რა სტრუქტურები გადავა. აი ნომინალური ფრაზა როგორ გამოიყოლა, ამიტომ ძალიან მეც ძალიან მაინტერესებს უფრო აღმოსავლეთ სლავურის და დასავლეთ სლავურისკენ, ხო? მაგრამ ვარაუდი შეგვილია უკვე ეს რომ გავაკეთოთ, რომ მოლაპარაკება. იმიტომ რომ ეხლა შეიძლება ლინგვისტები მოვიდნენ უკრაინელები და დაუდგინონ, არავინ არ აიღებს ამას, ენა დეკრეტებით არ იმართება. ხო? ენა იმართება იმით, თვითონ მოლაპარაკე რას გადაწყვეტს, რომ არის სწორი ნამცდარი და არა ის, რომ ვიღაც ჭკვიანი რაღაც რეგალიებით მოვიდეს და უთხრას ეს ასეაო, არ დაუჯერებს. აი ხა მაგ თემის გაგრძელებასავით არის, ხო, მე-19 საუკუნეში უნდა დაბრუნდეთ. ილიამ და ჩრდილში ალექსანდრე მაკედონელზე თქვა თვითერის ენას მაგენის განციგის წევრი და ნუ კონტექსტი ვინ იგულისხმება მაკედონელში გასაგები. აი რა კვალიდატოა ამ არერთ გზის და არაერთ ხელ განდევნა ქართულ ენამზე? ხო, ეს არის, მე ხლა ამას ვთარგმნი როგორც მიგრაციების და შიდა და გარე მიგრაციების თემას და შეიძლება მყავს აქ კოლეგები არიან საქართველოსაც გაცილებით მეტი იციან უბრალოდ ამის შესახებ და ეს დევნილობის პერიოდში, განდევნების პერიოდში იქნებოდა ეს შიგნით საქართველოს თუ გარეთ, საქართველოს გარეთ ყოველთვის იწევდა ენა როგორც მთავარი მდგენელი იმისა, რომ შენარჩუნებული იყოს კულტურული მახსოვრობა. და ხშირად, აი როგორც მე კი ვთქვი თავიდან, რომ ენა არის პრაქტიკული ინსტრუმენტია, მაგრამ იქ ის პრაქტიკული ინსტრუმენტს აღარ თამაშობ. წარმოიდგინეთ, ფერენელები ცხოვრობენ ადგილზე, სადაც მიწა არის ძალიან ღია ფერის. მაგრამ წევლა შავი მიწა დაგაყარე. ვერ ხვდებიან რას ნიშნავს, მაგრამ მისი ფუნქციაა და ამას ეჭიდებიან, რომ ეს შეინარჩუნონ. ხო? და ბევრი მაგალითი არის ასეთი, როგორ ეჭიდებიან იმას, რაც რეალობაში არ არის, ვერ ხედავენ, მაგრამ ეროვნულ რეალობაში არსებობს. ეს შორს არ არის ამ კითხვის გამო, რომ უბრალოდ მაგალითს ვიტყვი. გერმანიაში ჰქონდა ესეთი ექსპერიმენტი უმცირესობებზე, ენობრივ უმცირესობებზე.
ქუჩის სახელები წავშალეთ რუქიდან, აი Google Maps-იდან და უთხარით, აი თქვენ როს უწოდებთ ამ ქუჩებსო. და აღმოჩნდა, რომ ფაქტიურად ერთი პატარა ქალაქია ფრანკფურტთან, ოფენბახი მაინზე. Და აი ამ ოფენბახში აღმოაჩინეთ, რომ არავინ იმ ქუჩებს გერმანულ სახელს არ უწოდებს. არამედ მაგალითად იქ არის რაღაც ესეთი ვიტრინები, ვიტრაჟიანი ბაზარი, რომელიც ძალიან გავს დამასკოში ბაზარს და ეძახიან ალხამიდიას. და ისინი ვინც არაბულად არ ლაპარაკობს, ისინი ალხამიდიას ეძახიან. ანუ რატო? არის მაგალითად სლენგთან დამოკიდებულება, როცა გერმანულად მოლაპარაკე, უარს ამბობს გრამატიკულად, სწორ სტრუქტურაზე და სპეციალურად წარს ამბობს, რომ რაღაც სოციალურ სფეროს და იმას მიაკუთვნო. ხო? აი ისევ დევნილობაზე რო თქვა უკან. ამ დევნილობაში მათ წაიღეს ეკოლოგიაც კი თან. ამის კომენტო და შავი მიწა კი არ იყო მარტო. იქ თვითონ სპარსულ ტოპონიმებს შეუცვალეს და დაარქვეს ქართული ტოპონიმები, რომელიც წინა სამშობლოსთან აკავშირებდათ და ყოველდღიურობის მოხმარებისაგანია ეს რეალურად. იქ ეხა იქა გუბერნატორ სპარსს რო ირანეს რო ეკითხოთ ამ ადგილს ეს ქვია, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არ ქვია. არსად არ წერია ასე ქვია. და აბა ჩადით იმ ადგილზე და დაელაპარაკეთ ადამიანებს, ყოველდღიურობის საგანი არის მაკრო და მიკროტოპონიმიკა, ანუ არა მარტო სოფლის სახელი, არამედ კლდის, მთის ძირის, ხევის, რაღაც მონაკვეთის ადგილიც კი არის ქართული. ეს არსებობს მხოლოდ ვირტუალურ ენობრივ სამყაროში, მაგრამ ეს არის მათთვის ორიენტაციის მთავარი ტიპი და მთავარი გადამწყვეტი. აქედან გამომდინარე, მე ვიტყოდი, ძალიან შეიძლება სურვილი უფრო იყოს, მაგრამ ტენდენციურად ვერც რომ ვერაფერი დააკლო, რატო? იმიტომ რომ ის იყო ერთადერთი შეიძლება ითქვას ძგენელი, იმიტომ რომ იძულებითი რელიგიური კონფესირება ადამიანების დაუშვათ, ხო? ანუ მართლმადიდებლობის, ასე ვთქვათ, თაობათა მერე უკვე გადარჩენის თვალსაჩინო და ენის დათმობა არა, იმიტომ რომ ეს უკვე იდენტობის დათმობაა. და ეს უკვე უფრო მეტის დათმობაა, ვიდრე დაუშვათ აი რაღაც იქ გადასახადებს უკავშირდება და რაღაცეების სიტყვაზე. აი კიდე კომპრომისებზე შეიძლება და ამ დევნილობის დროს წასვლა. მაგრამ ენობრივთან, იმ ენობრივ ელემენტებთანაც კი, რომელთაც პრაქტიკული მოხმარება არ აქვთ, მაგრამ აქვთ ძალიან დიდი კულტურული და იდენტობისათვის აუცილებელი, ვთქვათ, ბოძის ფუნქცია და ეს ფუნქცია რჩუნდებოდა ასე. ასე რომ კითხვაზე უკან ბევრი ვერაფერი თქვა, ესე ვიტყოდი, რა თქმა უნდა, როცა ესეთ ენობრივ საქართველოს გარეთ მდებარე ენობრივ კონძულებზე კვლევები ხდება, დიდი ლუპით ვეძებთ ხელნაწერებს, რაც სამწუხაროდ არ არის. რატო? როგორც თავში თქვი, ჩვენი რელიგია არის წიგნიერი რელიგია და მაშინ ეს შინაარსებიც ამგვარი უნდა იყოს. რამცა რა სხვა საუკუნეებიდან რეცეპტების წიგნი სამზარეულო იქნებოდა გენიალური საკითხებო, მაგრამ ო ნამდვილად. მაგრამ სადაც. კი ბატონო. ეხა ძალიან შორს გადავიდეთ და შემდეგ იქიდან შეიძლება აღარც დაბრუნდეთ. იოანე ზოსიმეს შეერდა ხო, რომ მოვადრო ზოგმერთი მხოლოდ ქართულად განშის ადამიანებს, ანუ ღმერთი უზენეს ქართულ ენას სწორდა მხოლოდ ამხოლოდ. ერის შედეგი ასე წარმოდგენ და ერის რეპრეზენტაციას ვახდენთ ამით. თვითონ იოანე ზოსიმე არის ტექსტი, რომლითაც ხდება გამუდმებით ციკლურად ქართული ენის რეპრეზენტაცია, შეიძლება თქვას კულტურული რეპრეზენტაცია. კი, მე მინდა რომ აი თუ კი ამას. აი რომ დავაზუსტოთ, რის რეპრეზენტაცია ხდება. მოდი დავიწყოთ ჯერ დაზუსტებით. რეალურად ეს არ არის დამოუკიდებელი ტექსტი. ხერვაითადება, ეს არის კოლოფონი, ანუ მინაწერი. და თვითონ იოანე ზოსიმე ამიტომ არის საინტერესო, რომ ყველას კალგი კალიგრაფი აქვს. მას აქვს ძალიან ბატი ფეხური კალიგრაფია. ეს თვითონ ხება არ ძალიან ბატი ფეხურად დაწერა, მაგრამ მე ხშირად ვფიქრობ, მე ჩემს მიფიქრია, რომ რატო არ დააურეს ახლა ვიღაც ბერს, რომელსაც უკეთესი კალიგრაფია ქონდა. ეკარნახა თქვა, როგორც ძალიან იჭიერი კაცი იყო. იჭიერებს ერთად ბატი ფეხური კალიგრაფია. თვითონ ხება ის რაც ეხება, ეს არის მიძღვნა და ოდა ქართულ ენაზე და მისი ინტერპრეტირება აი ამ იესოს ბიოგრაფიულ კონტექსტში და არის ასე ვთქვათ ძალიან სახასიათო და მოდით ვთქვათ, რომ მარტო ქართულის მიმართა ქართულ კონტექსტში ამგვარი რამე არ არის. ანუ გვაქვს მაგალითად ისე პან X თეორიებს ვეძახით ჩვენ ამას და აქ ძალიან ლაზარესთან შედარება არის, რაც ერთ-ერთი ყველაზე ცენტრალური პუნქტია. და ჩვენ შევკრიბეთ 80-იანი წლების და 80 აი ერონ განათავისუფლებელი მოძრაობების საქართველოში საგაზეთო სტატიები, სადაც კი ციტირება, რეციპირება ან კომენტირება ხდებოდა ქებაის. და გვაინტერესებდა ზუსტად რომელი ნაწილის ყველაზე ხშირი რეციპირება და კომენტირება ხდებოდა 80 წელს.
და საინტერესო ეს ემპირიული შრომა იყო, ცოტა ცდა იყო, უბრალოდ იმიტომ რომ მასა გაცილებით მეტი იყო, ზეპირში გაცილებით მეტი იყო. და აი ეს რეპრეზენტაცია მოდის სწორედ მაგ პერიოდიდან, მაშინ ხდება ამ ტექსტის, მე ცოტა გადაჭარბულად ვიტყოდი, რომ ტექსტი მთლიანად ამოიწა, არა, მარტო ის ნაწილი ამოიწა, სადაც ქართული ენა არის ლაზარე, რომელიც აღდგება და ასე მთელი ბიბლიური სიუჟეტით, რომელიც ამას უკავშირდება. ეს რეპრეზენტაცია, რა თქმა უნდა, არის ჩვენი კულტურული წარმოსახვების, ჩვენი კულტურული სურვილების, ჩვენი მთლიანად კულტურული გარემოს, ასე ვთქვათ, ენასთან მიმართებაში გამოსავალი. რატო? ეს არის სიმპტომი იმისა, რამდენად საკრალური თვითახმა გვაქვს ჩვენ ჩვენი ენის. ხო, ანუ საკრალური თვითახმა. ეს აგრძელებს ჩვენ ახლა რაც წინ ვისაუბრეთ, რომ ვინფრიდ ბოიდერმა თქვა ენა მოინათლაო. ხო? და თვითონ თვლიდა ნათლულად თავს. ეს ძალიან ისეთი ერთ-ერთი დიდი მეტრი არის ქართველოლოგიაში, გერმანიაში. და რეალურად ეს არის ჩვენი თვითახმა, როგორ აღვიქვამთ ჩვენ ამ ენას და ყველაზე კარგად ეს სიტყვებში მოაქცია ქებაის ავტორმა. შეგვიძლია ვთქვა, ამიტომ არის, მე მგონი ამაში არის საიდუმლო მისი მუდმივი აქტუალობის, მოდი ასე ვთქვა, განსაკუთრებით ეროვნული მოძრაობიდან დაწყებით. და ამ საკრალურ რეპრეზენტაციის გამოდევნებულები მეორე იმას ხარ გადავაწყდით ეს პროფანიზაციას. აი მე არ მივდივარ ახლა მაგ რა თქვა, ამას ad extremo შეგვიძლია ნებისმიერ მიმართულებით გავუყვეთ და ვთქვა, რომ ახლა ესეთ ხუმრობაც რაც მithქვამს ეს მომიყოლია და ხუმრობა თუ უი მაშინ უცხოვრების სწავლა არ გჭირდებაო. თუკიო მე მეორე სასამართლო ქართულად იქნებაო, რაღაცო უცხოვრად ვისალო. ანუ ამგვარი პროფანირება ამისი, რა თქმა უნდა, მე მგონი არც რელიგიის ფსონები დაგეთანხმებიან ამაზე, არც კულტუროლოგები და რა თქმა უნდა ენათმეცნიერებიც არა. ხო? ეს არის პირველ რიგში დიდებული ხელნაწერი. მე გეტყვით უბრალოდ უცხოელების რეაქციას ამაზე, უკვირთ მისი ასაკი. აჰა, ეს ამ დროს დაიწერაო. შედარებისთვის მსგავსი პანთურქული თეორია დაიწერა ათათურქის დროს. მე ხახეთ ხალხს შეესაბამება. აი, გუნეშდილ თეორია, ხო ცნობილია, რომ ყო ეს პან ძველი თურქული სიტყვიდან მოდის, მისი ინტერპრეტაციით მოდის ყველა ენა. მე მარსაც ჰქონდა ეს ელემენტების თეორია სალბერიანოში. ეს არ არის ჩემი, ასე ვთქვათ, ფოკუსი, ჩემი კვლევის, იმიტომ რომ ყველაფერი, რის ემპირიული საბუთიც, ისტორიული წვდომა არდევს წინ, არის მხოლოდ ინტერპრეტაციის საგანი და უფრო უფრო ვარაუდის საგანი, ვიდრე აი დადასტურების საგანი და ემპირიაც სწორედ ამას იძახის, რომ ეს უნდა იყოს რაღაცა დონეზე დადასტურებული. და ვერიფიცირებად. რა თქმა უნდა, მუდმივად გადამოწმებადი და მე უფრო ფალსიფიცირების ისა ვარ, ანუ თუ კი თეორია არის, რომ ყველა გედი არის თეთრი, მე ვეძებ შავს. პოპერი გავ. და კარბოპეს. ეს იყო ზაქარია ფურცხვანიძე. ლინგვისტი. ფრანკფურტის გოეთეს უნივერსიტეტის შედარებითი და ემპირიული ენათმეცნიერების ინსტიტუტის მეცნიერ-თანამშრომელი. ჩვენ კიდევ გელით შემდეგ ჩამოსვლაზე. სიამოვნებით. და ჩამოსვლებზე. სიამოვნებით. შემდეგ ვიზიტებზე ჩვენ სტუდიაში. დიდი მადლობა. მადლობა.